აივნიანი ქალაქი ნაწილი პირველი კარი მე-15 მერვე საინტერესო პიროვნება აქ ნახე ერთი ბებერი რუსი სენატორი. სხვათა შორის გვითხრა, როჩილდი არის აქო და ხპირდება რკინის გზისათვის საქართველოში მე მოგცემთ ფულებსო. წარმოიდგინეთ ჩემი სიხარული. ჰოი, როდის მომასწრებს ღმერთი რომ ჩვენს ქვეყანას გზა ეშველოს. გიორგი ერისთავი ჩემი მოგზაურობა ევროპაში. როდესაც ვახტანგ ტაშირელი იბნეოდა და წითლდებოდა, კნეინა გოსტაშაბიშვილი მას ყოველთვის სიყვარულით უყურებდა და მზად იყო გადახვეოდა და გადაეკოცნა იგი. მას გულწრფელად უყვარდა ეს პატიოსანი კეთილშობილი, მორცხვი და მოკრძალებული ყმაწვილი კაცი. მის თანაყოფაში ჩვეულებრივი გოროზი და მკაცრი სახე მობიერი უხდებოდა. ბაგეზე კეთილი ღიმილი დასთამაშებდა. თუმცა იმავე დროს მის ოქროსფერ თვალებში მწვანედ განათებული ირონიის ნაპერწკლებიც კი აფობდნენ. მაგრამ სწრაფად ახერხებდა ირონიის ალაგმვას, რადგან მის დამი მეგობრულად იყო განწყობილი და ამ მეგობრობას არამარტო ჯეროვნად აფასებდა, არამედ უფრთხილდებოდა კიდეც. გრძნობდა მის მონოტონურ, ერთფეროვან და ამღრეულ პირად ცხოვრებაში რაღაც ჯერ გაურკვეველი, მაგრამ ამაღელვებელი ცვლილებები ხდებოდა და რომ საერთოდ მის ცხოვრებას ახალ მიმართულებას აძლევდა გრიგოლ ზანდაროვიც და ვახტანგ ტაშირელიც. ახლა მან ალერსიანად შეხედა ტაშირელს და მეგობრულად ჰკითხა. განა მე მართალი არა ვარ ვახტანგ? აღელვებული ტაშირელი დიდხანს ხმას არ იღებდა. მერე განაწყენებულმა საყვედურით მიმართა კნეინა გოსტაშაბაშვილს. არავისთან არასდროს არ მიძაგებია ბატონი ზანდაროვი კნეინა. არც ჩემი მისდამი დამოკიდებულების შესახებ მითქვამს ვინმესთვის რამე ოდესმე. მართალია, მართალი. საჩქაროდ მიუგო მაგდამ, რომელსაც მარაო სწრაფ მოძრაობაზე შეეტყო, ნათქვამს უკვე ნანობდა. ტაშირელი სივრცეს მიაჩერდა და ისე განაგრძო. ბატონი ზანდაროვი, მე მხოლოდ იმ მხრივ მეჩვენება საინტერესო პიროვნებად, რომ ჩვენი ქვეყნის სინამდვილეში ახალი დროების მაუწყებელია. თავის და უნებურად ახლის მკეთებელი და ახლისათვის მოღვაწე. ამ შემთხვევაში მის ადამიანურ ნაკლსა და ღირსებებს დიდ მნიშვნელობას სრულიად არ ვანიჭებ. ამიტომ მერწმუნეთ, კნეინა, მე არც ვაძაგებ და არც ვაქებ. ჩემთვის მთავარი ისაა, რომ ბატონი ზანდაროვი სოვდაგარი კი აღარაა, არამედ კომერსანტი, რომელიც ახალ დროებას უქმნის ნიადაგს. ეს ჩემთვის უკვე მოსკოვში გახდა ცხადი, სადაც ბატონ ზანდაროვს პირველად შევხვდი და გავეცანი. თვითონ გრიგოლ ზანდაროვს კარგად ესმის ფულის ძალაც და მნიშვნელობაც. ეს გაუნათლებელი, მაგრამ ევროპული გემოვნებით ჩაცმული ახალგაზრდა მამაკაცი ზოგჯერ ისეთ აზრებს გამოთქვამს, რომ ვინ იცის, რამდენჯერ განცვიფრებული დარჩენილ ვარ. ამას წინათ რკინიგზით ერთად ვიმგზავრეთ პარიზიდან სენკლუმდე. ბატონი ზანდაროვი
გაბრწყინებული სახით იყურებოდა მატარებლიდან და ახტაცებული მეუბნებოდა. აი ნახა უფალო ვახტანგ, 10 ან 20 წლის შემდეგ ასეთ რკინიგზას ჩვენშიაც გაიყვანენ. მაშინ ნახე ვინ ვარ, რისი გამკეთებელი ვარ. ახლა ვინ იცის სად არ დავეთრევი საქონლის საყიდლად. მაშინ მე თვითონ ვიქნები ფაბრიკის პატრონი და თვითონ დავამზადებ საქონელს გასასყიდლად. თბილისელი ვაჭრები ახლა ჯარისათვის მოტანილი ჩექმებით და ტანსაცმელით მდიდრდებით, რადგან ქალაქში ფეხსაცმელსაც და ტანსაცმელსაც ცოტა მყიდველი ხავს. მე ახლა ფაბრიკა რა თმინდა, გიჟი ხომ არა ვარ, რომ ზარალი ვნახო. ეს რომ თქვა, ამას ისეთი რამ გაზძინა, რომ წარმოიდგინეთ, გაუცებისაგან სახტად დავრჩი. მომიბრუნდა და მეუბნება: უფალო ვახტანგ, კარგად დაიხსომე ჩემი სიტყვა. დიდი ხანი არ გაივლის და ნახავ, რომ თელ რუსეთში გლეხებს ყმობისაგან გაათავისუფლებენ. ისე რუსეთში ფაბრიკები არ გამრავლდება. უამისოდ კი რუსეთსაც და მის ხელმწიფესაც ყველა დაშჯაბნის. ხოდა როცა გლეხებს გაათავისუფლებენ, კასტელასავით. თბილისელი მეფაბრიკე იყო კნეინა. მუშახელს როსკიპებში და ტუსაღებში კი არ დაუწყებ ძებნას. სადაც მინდა, იქ ვიშოვნი. მეც ამას ლაპარაკი რაღაც უნდა ფაბრიკას გავაღებ. ამით არ გეგონოს ჭკუა წავაგო. მუშახელი ქალაქსაც გაზრდის და ყიდველსაც გაამრავლებს. ეხლა უცხო ქვეყნებიდან ძვირფასეულს მარტო თავადებისა და მდიდარი ოჯახებისათვის ვეზიდებით. აბა სხვა ვინ იყიდის? მოგებას ეხლაც ვნახულობთ, მაგრამ მერე სულ სხვა დახლი მოვა. იმდენს მოვიგებთ, რომ დათვლა გაგვიჭირდება. სოფლიდან ჩამოსული გლეხები დღიურ ქირაზე კი არ ივლიან, როგორც ეხლა არის, ფაბრიკებში იმუშავებენ, მუშებად გახდებიან. ამის მეტი მაღლიბ ქვეყანაში სხვა რა ვნახე? მუშას არც მიწა უნდა, არც ბოსტანი, არც ბაღი, არც საჩეჩელი და არც ჯარა. იმან ყველაფერი ბაზარზე უნდა იყიდოს, წვანილიც, პურიც და ხორციც. ეხლა ჩასაცმელ დასახურავს არ იკითხავ? მუშას ყველაფერი საყიდელი გაუხდება, ქუდით დაწყებული და ჩუსტით დამთავრებული. სახლის პატრონსაც ქირა უნდა გადაუხადოს და ვინ იცის, რამდენი სახლი აშენდება ჩვენს თბილის ქალაქში. რამდენი აგური დასჭირდებათ მაცხოვრებლებს, რამდენი კრამიტი თუ ჟესტი, რამდენი ხეტყის მასალა, რამდენი ლურსმანი, შუშა, საღებავი და ვინ იცის კიდევ რა და რა. ამას ზედ დასაბანი, დასარეცხი, დასაკერებელი მიათვალე და ნახავ, რა დახლი დადგება. აი როდის მოგცემს მოგებას აგურხანა, ფეხსაცმელის ან შუშის ფაბრიკა, თუნდაც საპნის ან დუგმების გამკეთებელი ქარხანა. როცა ქალაქში ბევრი მყიდველია, ქინძის თავებით უფრო ბევრს მოიგებ, ვიდრე მარგალიტის ვაჭრობით. მე რომ აქ საკერავი მანქანების მუშაობა ვნახე, იმისთანა ქალაქში ვის უნახავს? ეგ რა არის? შენ სხვა მანქანები იკითხე, მაგრამ სანამ ჩვენშიც ისე მოხდებოდეს, როგორც აქ არის, მანამდე მარტო ვაჭრობა გუმართებს, თორემ გაკოტრებას წინ არაფერი დაუდგება.
ამიტომ ისე ვის მირჩევნია, აქაურ მეფაბრიკეებს მოურიგდე, ვიდრე ფაბრიკა გავაღო, კასტელასავით კუტრი გავხდე და ქვეყანას თავი მასხრად ავაგდებინო. ყველაფერი ეს, რაც ეხლა მოგახსენეთ, კნეინა, იმ კაცის ნათქვამია, რომელსაც არც ადამ სმიტის და არც რიკარდოს სახელების სმენითაც არასმენია და არც არასოდეს გაუგონია. იგი მხოლოდ ალღოთი ხვდება ცხოვრების მიმდინარეობას. ჩვენი ჭკვიანი და წინდახედული ვაჭარი ამ თავითვე ითვალისწინებს, თუ რა სარბიელი შეიძლება გადაიშალოს მის წინ 10 ან 20 წლის შემდეგ. იქ სადაც ზანდაროები ჩნდებიან, უეჭველია, განათლებული ადამიანებიც გახდებიან საჭირონი. გაზრდილ და ხალხმრავალ ქალაქს მარტო ბაზრები და მაღაზიები კი არ დასჭირდება, არამედ გაზეთიც, სკოლაც და თეატრიც. აი რატომ გადავწყვიტე საქართველოში წასვლა. დარწმუნებული ვარ, რომ იქ ჩემთვისაც აღმოჩნდება მოღვაწეობის სარბიელი. კნეინამ ყურადღებით მოისმინა ტაშირელის გრძელი მონოლოგი, მაგრამ მისმა ნათქვამმა მასზე თითქმის არავითარი შთაბეჭდილება არ მოახდინა. მოსკოველ ახალგაზრდა აზნაურთან შედარებით მას მეტი გამოცდილებაც ჰქონდა და ცხოვრებასაც უკეთ იცნობდა. ამასთან მისთვის გამოცანას არ წარმოადგენდა არც გრიგოლ ზანდაროვი და არც ვახტანგ ტაშირელი. პირველი ცხოვრებაში იმარჯვებდა და არ შეიძლებოდა არ გაემარჯვა. მეორე კი, კნეინას დაკვირვებით, ცხოვრებისათვის სრულიად მოუმზადებელი იყო. ღარიბი აზნაური ადამიანებისა და საზოგადოების გარდაქმნაზე ოცნებობდა, მაგრამ თვითონ სოდაგრის გროშებით ცხოვრობდა. უკვე ეს გარემოება ირონიის საბაბს იწვევდა. კნეინა ღრმად იყო დარწმუნებული, რომ საქართველოში მას მხოლოდ უფერული მოხელის ადგილი შეეძლო ეშოვნა. ხოლო მისი წიგნებიდან ამოკრეფილი აზრებისა და იდეებისათვის აქ არავითარი სარბიელი არ არსებობდა. ამავე დროს არც იმის უარყოფა შეიძლებოდა, რომ ტაშირელს შეურყევლად სწამდა და სჯეროდა ადამიანის კეთილშობილება, სამართლიანობის გამარჯვება და მოწესრიგებული საზოგადოების დამყარება. კნეინას ერთგვარად შურდა კიდეც მისი მტკიცე რწმენა და ჭაბუკური გატაცება, მაგრამ 30 წელს მიღწეულს ეჭვიც კი არ ეპარებოდა იმაში, რომ ოდესღაც ვახტანგ ტაშირელიც ისევე დაკარგავდა ადამიანის გაკეთილშობილების რწმენას, როგორც თვითონ მას ჰქონდა დაკარგული. მეცხრე, მოულოდნელი გადაწყვეტილება. უცებ იგი ნერვიულმა კანკალმა აიტანა. რას ნიშნავს ეს? მიყვარს თუ არა მე ის? და მყისვე უპასუხა. ჰო, მე მიყვარს, მე მიყვარს. გუსტავ ფლობერი, სენტიმენტალური აღზრდა. გოსტა შაბაშვილები პარიზში რუსი და ქართველი გლეხების ბეგარით და გადასახადებით ცხოვრობდნენ.
კნეინა თავისი რუსული მამულების მოურავს ისე ხვდებოდა, როგორც ეს მკაცრ მებატონე ქალ შეეფერებოდა. სასტიკი იერით და უცხვირპიროთ, რათა მოურავს მოტყუების და თაღლითობის სურვილი არ გასჩენოდა. გულდასმით ამოწმებდა ყმაგლეხების სიებს, აკრეფილ გადასახადებს, მამულების შემოსავალ გასავალს, განსაკუთრებით კი ხორბლით ვაჭრობის მოგებას, რაც მას ისევე ამდიდრებდა, როგორც ოდესის ნავსადგურთან ვაჭრობით დაკავშირებულ ყველა მსხვილ რუს მიწათმფლობელს. ამავე დროს იმათ თანაუგრძნობდა, ვინც ყმა გლეხების განთავისუფლების აზრს გამოთქვამდა. მხოლოდ ამით უხდიდა იგი ხარკს საკუთარ სინდის. უდრტვინველად, სინდისის ქენჯნის გარეშე დაუზოგავად და უთავბოლოდ ფლანგავდა და ფანტავდა კნეინა გაძვალტყავებულ ყმა გლეხთან ნაოფლარს. აუარებელი თანხები სჭირდებოდა პარიზში ფუფუნებით ცხოვრებას, სენ ჟერმენის მდიდრული ჰოტელის, ეკიპაჟის და ეტლის, საჯინიბოს, ბულონის ტყეში სასეირნო ცხენების და მრავალრიცხოვანი მსახურების შენახვას, დაუსრულებელ მოგზაურობას და იტალიის და ესპანეთის პატარა ქალაქების პაწია სასტუმროებში ჩამოხტომას, სადაც იგი ამაოდ ცდილობდა სულის მყუდროების მოპოვებას, განმარტოვებას და თავდავიწყებას. პარიზში კი გაფაციცებით ყიდულობდა სამკაულებს, ოქროქსოვილებს, ძველებურ და ახლებურ ავეჯს, ნოხებს, ხალიჩებს, გობელენებს, ფარდებს, ფარდაგებს. სასადილო დარბაზი გავსებული იყო ფლანდრიული ნატურმორტებით. სხვა ოთახებისა და დარბაზების კედლები განთქმული მხატვრების ორიგინალებით. მათ შორის იყო რემბრანტის ლოცველი ბერი, ვან ბალენის პასტორალი და ლუკა კრახანის შეუფერებელი ქორწინება. ერთი ბუდუარში ეკიდა, მეორე სასტუმროში, მესამე საწოლოთახში. ეს უკანასკნელი სურათი არ ენახა არც მის ქმარს და არც მის საყვარლებს. ახალგაზრდა მდიდარი და ნებიერი ქალბატონი შეუფერებელ ქორწინებაში ეძებდა თავის განდეგილობის მიდრეკილების მიზეს. ოღონდ მხატვრის სურათზე ახალგაზრდა ქმრის გვერდით ბებერი დედაკაცი იდგა. ცხოვრებისეულში კი ახალგაზრდა ცოლის გვერდით ხნიერი და ბრიყვი მამაკაცი. ტიტული და სიმდიდრე კნეინა გოსტაშაბაშვილს საშუალებას აძლევდა დამოუკიდებელი ყოფილიყო. რასაც ხელმოკლე ცხოვრებაში გამოუცდელი ტაშირელი მისი აზრით ვერასოდეს მიაღწევდა. თუმცა ყველაფერი ეს მას არც კმაყოფილების გრძნობას ანიჭებდა და არც ბედნიერ ადამიანად ხდიდა. ვერ იტანდა და ვერ ურიგდებოდა მარჯვეთ და ოსტატურად შენიღბულ ურთიერთ დაუნდობლობას, შურს, სიხარბეს, ჭორს, ცილისწამებას, პირფერობას და ბიწიერებას. მაღალ საზოგადოებაში ყველა ამ ბოროტების აღმოჩენა მხოლოდ დაკვირვებულ თვალს შეეძლო. ასეთებს თავისი აღზრდით და რუსოს წიგნების წყალობით კნეინა გოსტაშაბაშვილიც ეკუთვნოდა. დაბალ საზოგადოებას ის არ იცნობდა. დარწმუნებული იყო, რომ დუხჭირი სიღატაკე და მომქანცველი შრომა დაბალი საზოგადოების ადამიანებს უფრო სასტიკსა და ულმობელს ხდიდა, ვიდრე
მაღალი საზოგადოების გასისინებული და ნატიფი წარმომადგენლები იყვნენ. ლიონის აჯანყების შემდეგ სალონებში შიშით ლაპარაკობდნენ ფაბრიკების დაზგებთან მომუშავე ლურჯ ბლუზიანებზე. ისინი არისტოკრატებსაც და ფაბრიკების მფლობელებსაც უფრო საშიშად მიაჩნდათ, ვიდრე ქუჩების და მოედნების წინანდელი სანკიულოტები. ადამიანთა შორის ისეთი მტრობა და სიძულვილი სუფევდა, რომ კნეინა გოსტაშაბაშვილს მათ შორის არც თანხმობის დამყარების ჯეროდა და არც მოწესრიგებული საზოგადოების არსებობის შესაძლებლობა სწამდა. მას უკვე აღარაფერი იტაცებდა, ხიბლავდა და აღელვებდა. აღარც თეატრი ანიჭებდა სიამოვნებას და მით უმეტეს არც უნიჭო მხატვრების გამოფენები. მოყირჭებული ჰქონდა სკრიბიც, სახელდახელოდ შესრულებული სიმფონიებიც და დელაროშის სურათებიც. უიღბლო ქორწინებით გაღიზიანებული კნეინა გოსტაშაბაშვილი ყველაფერს თვალით უყურებდა. Soufflons nous-mêmes notre forge, battons le fer quand il est chaud. მისთვის პირადი ცხოვრება აღარ არსებობდა. ამიტომ სულ უფრო და უფრო გულგრილი ხდებოდა ადამიანური გრძნობების მიმართ. მარტოდ მყოფი და მოწყენილი, საზოგადოებასაც გაურბოდა და საკუთარ თავსაც. თავი მუდამ ღირსეულად ეჭირა, მაგრამ მედიდური დამპარტავანი კნეინას ნიღბის ტარება ქანცავდა და ღლიდა. ეს მისთვის მომაბეზრებელიც იყო და აუტანელიც. მოწყენილობის გამო სასოწარკვეთილამდე მისული კნეინასათვის ნამდვილი აღმოჩენა იყო გრიგოლ ზანდაროვიც და ვახტანგ ტაშირელიც. ზანდაროვი მას ცხოვრების წყურვილს უღვიძებდა, ხოლო ტაშირელი მეგობრის დავიწყებულ რწმენას. მაგრამ რა თქმა უნდა, მას ერთ სიმაღლეზე არ შეეძლო დაეყენებინა ზანდაროვი და ტაშირელი. თუ პირველთან იგი თავისი რომანული ურთიერთობის გამართლების საბუთს ვერ პოულობდა, სამაგიეროდ მეორესთან მეგობრული ურთიერთობა თავისი ადამიანური ღირსების გადარჩენის საწინდრად მიაჩნდა. დედაკაცი ზანდაროვისკენ მიილტოდა, ადამიანი ტაშირელისკენ. ვახტანგი თავისი ინტელექტით მასთან უფრო ახლოს იდგა, ვიდრე ზანდაროვი. ამ უკანასკნელს ჯერ ერთი წიგნიც არ ჰქონდა გადაშლილი, მაგრამ განსაცვიფრებელი ალღოთი, გასაოცარი მიმბაძველობით და ცხოვრების კონტრასტებთან, შეგუების არაჩვეულებრივი ნიჭით და სიცოცხლის ტკბობის გადამდები უნარით იყო დაჯილდოებული. დაბნეულმა მაგდამ არ იცოდა, რომლისთვის მიენიჭებინა უპირატესობა. ტაშირელის მონოლოგში მისთვის საინტერესო იყო მხოლოდ ის, რომ ზანდაროვს მალე არიზი უნდა დაეტოვებინა და სამშობლოში დაბრუნებულიყო. იქითკენ მიილტოდა ტაშირელიც. კნეინა შეფიქრიანდა. ერთდროულად იგი საყვარელსაც კარგავდა და მეგობარსაც. მარტოდ ყოფნობის და მოწყენილი ცხოვრების შიში შემოენთო. უნდოდა ტაშირელთან ზანდაროვის გამგზავრების გამო ჩამოეგდო სიტყვა, მაგრამ ერიდებოდა. სათქმელს შორიდან მოუარა.
ალბათ თბილისშიც განუყრელად იქნებით, თქვენ და ბატონი ზანდაროვი ვახტანგ. არა კნეინა, უპასუხა ტაშირელმა. იმას თავისი გზა აქვს, მე ჩემი. ისე კი ამას რაღა თქმა უნდა, სალამი ღვთისაა. კნეინამ დრო უხელთა და ჰკითხა. როდის მიემგზავრებით, ვახტანგ? ეს იმაზეა დამოკიდებული, თუ როდის დავამთავრებ თავად სარვასამიძის ბიბლიოთეკის კატალოგის შედგენას. ჩემი ვარაუდით, 2-3 თვის შემდეგ მოახერხებ წასვლას. ალბათ ბატონ ზანდაროვთან ერთად. ვითომ სხვათა შორის კითხა კნეინამ და სადა გულგრილი და განუჭრეტი იერი მიიღო. არა კნეინა, უთხრა ტაშირელმა. ერთი კვირის შემდეგ ბატონი ზანდაროვი მარსელში ხომალდზე ავა და ზღვით სამშობლოში გაემგზავრება. მაგდა ისეთნაირად შეინძრა სავარძელში და ისეთნაირად გაფითრდა, რომ მას ტაშირელი გაოცებით მიაცქერდა. კნეინას შერცხვა გაწითლდა. საჩქაროდ წამოდგა. ტაშირელს თავის დაკვრით გამოეთხოვა და თავის ბუდუარისაკენ გატრეალდა. განცვიფრებული ტაშირელი თავად სავარსამიძის ბიბლიოთეკისაკენ გაემართა. ბუდუარში განმარტოებული მაგდა ერთ ადგილზე გაქვავებული და გაშტერებული იდგა. ტაშირელი თავისუფალ ფურცელზე გადაშლილ კატალოგს დასცქეროდა და თავისთავს ეკითხებოდა. ნუ თუ სიყვარული უფრო ძლიერია, ვიდრე ადამიანის გონება. მაგდას თანდათან გონება ეწმინდებოდა. ბუდუარის კედელზე მლოცველ ბერს მიაშტერდა. უცებ ზეცისაკენ ხელები აღაპყრო და ლოცვის წარმოთქმა მოუნდა. მაგრამ ვერც ერთი შეძლო და ვერც მეორე, რადგან ღმერთის სახელთან ერთად პირჯვრის გამოსახვაც და ლოცვებიც დავიწყებული ჰქონდა. ალმურ მოკიდებული სახე ხელებში ჩარგო და ყრუ დაქვითინდა. მერე ცრემლები შეიმშრალა და ნერვიული ბოლთის ცემა შეუდგა. დიდხანს ცემდა ბოლთას ბუდუარში კნეინა გოსტაშაბაშვილი. პარიზის დატოვების გადაწყვეტილება უკვე მიღებული ჰქონდა. მიუხედავად ამისა, თავს მაინც უწყრებოდა. ანას და ცარკეში თავის ორეულს მოჰკრა თვალი. შედგა, სიზღით შეხედა და ბრაზით მიაძახა. ზუკნა, ზუკნა, ზუკნა. თქვა და სწრაფად შეტრიალდა, რათა ოდესღაც მიუკარებელი და პირ გამეხებული კნეინას მირშეცვლილი სახე არ დაენახა.
სტუდია კოცი და შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო წარმოგიდგენთ ნიკოლოზ გაბაონის ვალერიან გაბაშვილის რომანის აივნიანი ქალაქის სრულ აუდიო სერიებს. პროექტის ავტორი და ხელმძღვანელი კობაც ხაკაია.